თქვენ ამბობთ, რომ რთულ პერიოდში მოუწიავ ჩემი ბავშვობაო. და ვერავინ ვერ მიხვდებაო იმ პერიოდსო თუ თვითონ არ იყოვო, არ მოესწრო იმ პერიოდსო. იქით ადევს, აი უკან დავდე ის რასაც ჩანთიდან. აა იქით დადე. ხო, ეს თუ გახსოვთ. რა არის? რა არის? ძველ ნივთებს ვაგროვებ და ხო რაღაცნაირად ბავშვობა რო გავახსენო მეთქი. აბა თუ გახსოვთ ეს რა არის? კასეტა, კაცო, რას ლაპარაკობ? უძინართა მზე, ბეღურების გადაფრენა. ეს ბაბლუანი ყოფილა. ეს არის მონანიება ძალიან ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ფილმი და ამაზე კომენტარს არ გავაკეთებ, მე მგონი უძნელობა კინოა, არ ვიცი. არაფერი არ წერია ხო? სექსები. ხო და ესე არა, მაჩვენე ლენტს შევხედავ, თუ გაცვეთილია ესე იგი ეროტიკა. ჩემ შვილებს რო ვაჩვენე, ვერაფრით ვერ მიხვდნენ რა იყო. არ არის ძალიან გაცვეთილი. ეს არის ფუჭდებოდა კიდევაც ის და უნდა ზემოდან მოგეხსნა, ეს თუ ჩაიხვევდა ხო, თუ ჩაიხვევდა ხოლმე, ორი ცალი ის ქონდა სხვათა შორის. მე თან იცით რისი მომსწრე ვარ, ისა რა ქვია, Gold Star-ი რო გადაკეთე LG-თ. ანუ აი Gold Star-ი მქონდა, ისა რა ქვია, რა ექვია ამას? პრისტავკა. პრისტავკა, ხო. Gold Star-ი გადაკეთდა LG-თ და ესე იყო. პატარა ვიყავი რა, აი სად ვიყავი ეგაც მახსოვს. ვაკის სამების ეკლესიის წინ ვიდექი, ჩემი მეგობრები, ჩემი ოჯახის მეგობრები იყვნენ აფხაზეთიდან და ექვსი შვილი ყავდათ რა. იმათო ვლაპარაკობდი, რომ ორი ეგეთი ტყუილი გაჟღერდა ჩემი აზრით რა, რომ ერთიო ის არისო, რა ქვიაო, იაპონიაშიო კანისტრა გამოუშვესო, რომელიც 5 ლიტრიანი და 10 ლიტრას იტევსო სინამდვილეშიო. და მეორეო რაღაცა ეგეთი გამოვიდაო, დისკი ქვიაო და იტევსო 700 სიმღერას, რა ეს 700 მახსოვს რა. კანისტრა უფრო დასაჯერებელი ხო იყო? კანისტრა მეტად დავიჯერე, ვიდრე რომ 700 სიმღერას სადმე შეიძლება დაეტიოს თქო, იმიტომ რომ ნანს 90 წუთიანი კასეტა რო იყო უკვე ცალ. მაშინ სანდრო ძალიან ისეთი ლეგენდები იყო და უცნაური ისინი ვიცოდით ხოლმე. ბრუს ლის გული კუნთად გადაექცა. ბრუს ლის გული კუნთად გადაექცა. ბრუს ლი ცემდა თავის ბიძაშვილი ბრუს ლაი. ბრუს ლაი ცემდა. კურიაში მაქვს მოსმენილი ქალბატონო დელიკო.